Русетма 5 ივნისიდან აგვისტოს ბოლომდე წიწიბურას ექსპორტი სრულად დაკრძალა. Პროდუქციის ფასები კი მასშტაბურად მზარდია ქვეყანაში. Საქართველოში წიწიბურას 80%-ზე მეტი სწორედ რუსეთიდან შემოდიოდა, ვინაიდან იმპორტიორებისთვის ყველაზე იაფი სწორედ რუსეთის ბაზრიდან ტრანსპორტირება იყო. Მაღაზიების ასოციაციის და იმპორტიორების შეფასებით პროდუქციის მზარდი ფასები ზაფხულის ბოლომდე შენარჩუნდება. Როგორია საფასო პოლიტიკა, რას უნდა ელოდნენ მომხმარებელი? ელენე ბენიძე არ გოდა დეტალებს. ელენე, რამდენად გაძვირდა წიწიბურა რუსეთის აკრძალვის შემდეგ და როგორია მოლოდინი კიდევ რამდენად უფრო მნიშვნელოვანი იქნება ფასის ზრდა? Ანა, ზეთის შემდეგ მნიშვნელოვნად დაკორექტირდა ახლა უკვე წიწიბურას ფასი. საქსატის მონაცემებით აპრილის თვეში წიწიბურაზე ფასები 32.2%-ით გაიზარდა, ხოლო რაც შეეხება მაისის თვეს, ამ თვეში 28%-ით გაიზარდა მასზე ფასი. როგორც თავად იმპორტიორი კომპანიები აღნიშნავენ, რეალურად ფასი არის 50%-ით მასზე გაზრდილი. მიზეზად კი სახელდება ის, რომ რუსეთმა მკვეთრად უკავშირებენ იმპორტიორები იმას, რომ რუსეთიდან ექსპორტზე დაწესებული შეზღუდვას უკავშირდება ქართული ბაზარი. რუსულ მარცვლეულზე მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული და წიწიბურას 80%-ზე მეტი სწორედ აღნიშნული ქვეყნიდან შემოდიოდა, ვინაიდან ალტერნატიული ბაზრებიდან პროდუქტის შესყიდვა გაცილებით ძვირიჯდება. განსაზღვრული ფაქტორი, რა თქმა უნდა, ეს არის კვოტირება და შესაბამისად შეზღუდულები ვარ წამოვიღოთ. ყველაზე იაფი, რა თქმა უნდა, წიწიბურა სამწუხაროდ, ჩვენ და სამწუხაროდ ღირს რუსეთში. გარდა ამისა, ლოგისტიკა საკმაოდ იაფი ჯდება. რა თქმა უნდა, არის ალტერნატიული ბაზრები, იგივე ჩინეთს შეგვიძლია ავიღოთ. სადღაც სექტემბერ-ოქტომბრამდე მოლოდინი თუ მოთხოვნა მაღალი იქნება, სამწუხაროდ იქნება შედარებით ნეგატიური, იმიტომ რომ ალტერნატიული ბაზრებიდან ფასები საკმაოდ მაღალია, მაგრამ როდესაც კოტირება მოიხსნება, სადღაც შემოდგომაზე ვფიქრობ, რომ იგივე ნიშნულს დაუბრუნდება. ვფიქრობ, რომ ფასები სამწუხაროდ კარგ შემთხვევაში შენარჩუნდება, რაც დღეს არის, მაგრამ უარეს შემთხვევაში ალბათ გაიზრდება. თუ წიწიბურის ფასის გაზრდის მიზეზი პირველი არის ის, რომ ცუდი მოსავალი იყო რუსეთში, გაიზარდა ამან განაპირობა ის, რომ წარმოება შემცირდა, გაიზარდა ფასები. მეორე, გლობალური მოთხოვნა გაიზარდა, მოთხოვნის გაზრდა იწვევს ფასის ზრდას. და მესამე, შარშან ამ დროს ჩვენ გვქონდა მაისის პერიოდში გვქონდა ფასების სუბსიდირება 10 პროდუქტზე, მათ შორის იყო წიწიბურაც, რაც გულისხმობდა იმას, რომ გაცვლითი კურსის გაუფასურება რომ მოხდა და გაცვლითი კურსის დაფიქსირება მოხდა 3-ზე. შესაბამისად, ანუ შედეგად იმ პერიოდისთვის ფასები იყო ხელოვნურად შენარჩუნებული დაბალ დონეზე. წიწიბურაზე ფასების ზრდა არამხოლოდ ქსელურ მარკეტებში, არამედ უკვე ადგილობრივ ბაზარში შეინიშნება. თუ კი აქამდე 1 კილოგრამი წიწიბურა შეძენა მომხმარებელს 2-დან 3 ლარამდე შეეძლო, ბოლო 2 თვეა ფასები 6-დან 7 ლარამდე გაიზარდა. მაღაზიათა ასოციაციის წარმომადგენლების თქმით, ფასების ზრდის ტენდენცია დიდხანს შენარჩუნდება. ამ ეტაპზე რუსული პროდუქციის მარაგი ქვეყანაში კვლავ არის, თუმცა იმპორტიორების საჭიროების შემთხვევაში მის ჩანაცვლებას ყაზახური და ჩინური პროდუქციით ფიქრობენ, თუმცა ორივე მათგანის ფასი გაცილებით მაღალია ვიდრე რუსულის. დაახლოებით ლარნახევარი 2 ლარით გაძვირდა ამ ბოლო დროს. მანამდე 4, 3 ნახევარი 4-ს თამაშობდა. რაც გამოაცხადა ზიმე რუსეთი და არ შემოვატვარა, მის უკვე მაშინათვე გაძვირდა გამოცხადების თანახმად. ის ხალხი, ვისაც 2 კილო უნდა და 1 კილო წყიდულოს, არა, ყველას იმდენი საშუალება არა. შეზღუდულად წყიდულობენ. სადღაც 2 ლარით არის, აი 5 ღია წიწიბურა რუსეთიდან რაც შემოდა, ეს ღირდა 4 ლარი. Ну, а адре უფრო ნაკლები ღირდა 2 ნახევარი და 3 ღირდა, მაგრამ აი ბოლო დროს ამ კორონის პერიოდში ნენელა რო იმათა ფასმა 4 ლარი იყო სტაბილურად 1 წელი და ეს 2 თვეა გაძვირდა. საქართველოში წიწიბურას დაახლოებით 80%-ით უმეტი არა შემოდიდა სწორედ რუსეთისგან. ბუნებრივია, აღრუშულმა გავლენა იქონა ქართულ წიწიბურას ფასზე და ახლა უკვე გაძვირებულია და მომავალშიც ვარაუდობ, რომ ფასები წიწიბურას ფასი გაძვირდა 40-50%-ით თუ მეტით არა და ვარაუდობ, რომ ეს ფასი კიდევ უფრო მეტად გაიზარდა. ალბათ ზაფხულის ბოლოსთვის კიდევ მეტად გაიზრდება წიწიბურას ფასი, ასე თქვა კოლოდინი მაღაზიების ასოციაცია და მაღაზიებს ასტიმულირებს ეგ. რუსეთი წიწიბურას ექსპორტს მიმდინარე წლის 31 აგვისტოს ჩათვლით კრძალავს, რაც იმას ნიშნავს, რომ თუკი ქვეყანას პროდუქტის შესაბამისი მარაგი არ ზაფხულის ბოლოს ექნება, ფასები კიდევ უფრო მეტად გაიზრდება. 2021 წლის იანვარ-მაისში წიწიბურას იმპორტისთვის ქვეყანა 1 მილიონ ნახევარ დოლარზე მეტი დახარჯა.